ამ განცხადების მსამართი არის პოლიტიკური ესტაბლიშმენტი ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველ რიგში და ანუ რა თქმა უნდა ეს განცხადება ასე ممრთულია ევროპელი პარტნიორების მსამართით რომელთა მოდი ასე თქვათ ტემპი გადაიარაღების და შესაძбами ზომების ნიღების იმისთვის რომ ადეკვატური ნაბიჯები გადაიდგას როგორც უკრაინის მომარაგების თვალსაზრისით გადაიარაღების მხრივ ისევე საკუთარი თავის გადაიარაღების თვალსაზრისით აი ეს ტემპი არ არის დამაკმაყოფილებელი და დამაკმაყოფილებელი და ვუნებრივია პენსიამაზე მიუთითებს და მიანიშნებს რომ რა შედეგი ნეგატიური შეიძლება დადგეს ფრონტის ხაზზე როცა უკრაინელების ერთ გასროლულ ჯურს პასუხად მოყვება რუსეთის 10-დან 15 ჯურინ გასაგებია რომ რუსული артиლერია ისეთი ეფექტური არ არის როგორც უკრაინული артиლერია მაგრამ મારા વિચાર gaukhmebia is kanoni rom raodenoba khshirat kharishkhits gadadis kholme da shesabamisat anu ruseti am tvalsazrisit ekha tuadre piramitat saubari igo saartileri va es rusuli gamotkmaris ognyny val kho amshem tsvoishi ims gatvalisnebit rom artileriashiu operatsiyoba gaachitne da plyus aviatsiesats intensivurat iqenebs უნდა პონეპრივია უკრაინელებს ამ თვალსაზრით გააცલીбут უჭირთ იმ შეტევების მოგერიება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიხედავთ იმ უდიდეს დანაკარგისა, რასაც რუსათი ყოველდღიურად განიცდის ამ შეტევების დროს. და პონეპრივია თუ ეს პრესინგი შენარჩუნდება, ეს ტემპი შენარჩუნდება ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, რუსეთიმ ზათaris რომ ამდანაკარგებსე, ანუ წავიდეს გააگردელს ამდანაკარგების მიღება, მაგრამ გარკვეული სახით პერიოდული ტერიტორიული მოგებები, ასე ვთქვათ, რუსეთს ექნება. და ეს იქნება ის ფასი, რასაც უკრაინა გადაიხდის იმ ფონზე, როცა დასავლეთი არ არის შესაძამისი მომზადებული. самхадრე ინდუსტრიის და აქტიურობის მომარაგების ფასაზრისით. ბატონო ლაშა, თქვენ ხშირად გესმით ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მსგავსი ტიპის მოწოდებები, რომ მარტო მარტო ამერიკა არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უკრაინის მხარდამხარ არ ომში. მიუხედავად ამისა, აი მაიც არ არის თუნდაც ავიღოთ და ტაურუსების მაგალითი ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე მიღწეული და გარკვეული უთანხმოებაც არის გერმანიის ხელისუფლებაში ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო არ არის თქვა ეს ედგვარი ამერიკის გავლენის შესუსტება ევროპაზე ან რაღაც ანუ რატომ იკავებს თავს, რატომ არ არის უფრო მეტად აქტიური ბიუროკრატიული პროცედურების მოგვარების მხარჩი ევროპა უკრაინის მიმართ. хоть ჩვენ გვყავს ერთგვარ геоპოლიტიკური თუ პოლიტიკური ფენომენთან საქმე, როცა სამწუხაროდ ჩვენ ერთისმხრივ არ ყავს დასავლეთში გულის მომ მე პოლიტიკოსების პლეადა, რომელსაც შეუძლია ადეკვატურად აგიქواس ის геоპოლიტიკური გამოწვევები, რაც დაດა განსაკუთრებით 2000-იანი წლების დასაწყისში ჩვენ ვხედავთ რა ძიმე استრატეგიული შეცდომები დაუშვა და დაუშვეს დასავლეთო პოლიტიკოსებმა როცა ღია და არსებულ საფრთხეს ისინი ჯიუტად არ აღიარებდნენ. ეხა აღარსაუბრობ საქართველოს ო 2008 წლის ომზე, 2014 წლის ყირიმის ოკუპაციაზე და ეს პოლიტიკა, ანუ რეალობის არ და ვერ აღქმის დღემდე გრძელდება, ანუ ის რომ დასავლეთს არ უნდა იმის გააზრება რომ ის უნდა იყოს ზად საჭიროების შემთხვევაში უარესის სცენარისტვის ანუ მათ შორის კონვენციური ფართო მასტაბიანი ომის წარმოებისთვის აი ეს უნარობა იწოს იმას რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები კიდევ უფრო ნელდება შემდგომ უკვე ბიუროკრატიული პროცედურების გამოყენებით და ვიღებთ იმფაქტს რომ ერთის მხრივ قبوس ჩვენ უნარო პოლიტიკური 엘იტა მეურეს مخრი ჩვენ რა თქმა უნდა დასავლურ ქვეყნებში იქნება ეს გერმანია საფრანგეთი واسა შემდეგ ყავს პოლიტიკური მოთამაშეები რომლებიც პირდაპირ რუსულ თამაშ თამაშობენ ანუ იმ სათოსო სახელმწიფოებში მოვიდნენ ისინი პირდაპირ ძირ გამომთხრელ საკმიანობას აწარმოებენ, მათ შორის რუსული პროპაგاندული პროპაგანდის გავრცელებისა და ეს нараტივების გავრცელების თვალსაზრით და მე ანუ ამ თვალსაზრით ძალიან ცუდი არის რა როლსაც თამაშობს რესპუბლიკური პარტია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ტრამპის მეთაურობით და საბოლოო ჯამში პრივი არსებობს ეკონომიკური ფაქტორებიც, ეს არის ეს ეგრეთ წოდებული ქეთილდღეობის ოქროს ხბო, რომელსაც დასავლეთი ჯუტად თეთაყვანება და მათ არ უნდათ რომ ეს ტკივნეული გადასვლა ამ ORS-ის სცენარისტვის, ვნებრივ ეს მოითხოვს სამკეთილდღეობის გარკვეულ შემძერებას, იმისთვის რომ გაცლებთ მეტი ხარჯები უნაწავდეს სამხედრო ინდუსტრიაზე და ზოგადად მზადებაზე საომარი ვითარებისთვის. აი ამის გაკეთება პოლიტიკურ 엘იტებსი ქარსურთ, იმიტომ რომ იციან რომ კეთილდღეობის დაკლება საზოგადოებისთვის უნებრივად აისახება პოლიტიკურ პრეფერენციებზე, ანუ შესაძლოა დაკარგონ შანსი ხელმეორთ ხელისუფლებაში მოსვლის. ამიტომ აი ეს მთელი ჯაჭვი ამ პოლიტიკური, არაპოლიტიკური, ეკონომიკური, ბიუროკრატიული და ასე თქვა ფაქტორების იწოს იმას რომ გადაწყვეტილება ეფექტურობა და სტრაფათი იქნას მიღებული გადაწყვეტილება უკრაინისთვის სამხედრო დახმარების აღმოჩენის შესახებ სამწუხარო ტიანორდება. 2024 წელი ხშირად არის სხვადასხვა კოლევიტ დამკვლევების, მოხსენებებში რომ არის გადამწყვეტი წელი, როგორც უკრაინისტვის, ასევე ვთქო რუსეთის, რუსეთისტვის, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ცვლებას მიაღწიონ ფრონტზე. ამავდროულად წელს ვიგებთ იმას, რომ რამდენიმე დღის წინ იყო, რომ ევროპა напирებს თავ სამხდრო რეცოლობის ომის რიტმზე გადაყვანას როგور შეიაფასებთ ამას 2024 წელს ჯერ არ არის გადასული ევროპის სამხდრო რეცოლობა თქვათ მარაგების აქტიურ შევსებაზე თუ მარაგების შევსებული არ არის შესაბამისად უკრაინასაც ისეთ დახმარებას ვერ გაუწევენ თვითონ აი ახლა ამ მიმდინარე წელს რამდენად მნიშვნელოვანი წელი არის ზოგადად გეოპოლიტიკურ ჭრილში ეს წელი და როგور შეიაფასებთ ამ წელს მიღებულ გადაწყვეტილებას ამ გეთანხმებით, ეს არის ეს იქნება ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანი წელი, გადამწყვეტი წელი იქნება განსაკუთრებით ზაფხული და შემოდგომა და შემოდგომ ზამთარი. ეს არის ის წელი, ერთის მხრივ ჩვენ ვიცით რომ არქეონებია, ეგრეთ წოდებული არქეონებია რუსეთში და ამ ამ ლეგიტიმიზაციის периоди скивли შემდეგ ანუ როცა პუტინი დაიწეს თვითონ თავის ასე თქვა ხმების რაოდენობას მიიწეს და გახდება პრეზიდენტი ის აუცილებლად ჩაატარებს მობილიზაციას და მან იცის რომ ეს 2024 წელს არის ის ფანჯარა შესაძლებობის ფანჯარა რაც მას აქვს იმისთვის რომ შეძლებს დაგვარად მაქსიმალური შედეგები მიიღოს ზოგადად геоპოლიტიკური თვალსაზრისით ანუ ერთის მხრივ წამოიწფოს დიდი შეტევა უკრაინაზე რომ კიდევ უფრო მეტი სამხედრო პრესინგი პრესინგი მოუწფოს უკრაინას დაიძულოს ტერიტორიები დატოვოს შეძლებს იმედია, რომ ფრონტის ჩამოშლოს მიაღწევს ჩვენ ვიცდრომ რუსული ეკონომიკა გაცლებთ ეფექტურად არის გადასული საომარ ელსებზე ვიდრე ეს დასავლეთის ეკონომიკა და ინდუსტრია ზოგადად მოქმედებს პუტინმაიც ის რომ დასავლეთს იმისთვის რომ გავიდეს იმ ტემპებში რაზეც რუსეთი არის გასული და კომბინირებულად რუსეთი ჩრდილოეთ კორეა ირანი და ასე შემდეგ რამოდენიმე წელი დაჭირდება მაგრამ ამინც რომ თო დასავლეთმა ეს დაიწყო და ეს შანს რო მოკვე დაიწყო მას არ ექნება ძალიან ბევრი დრო ну нам satis dačirdeba dasavlets maksimum 3 anyway, 4 tseli da es ideba biudzhetebshi as shesabamisat man itsis rom soreta es 2024 tselis es meor as takva zapkhuli da shemodgoma zamtari da 2025 tselis dasatsqisi aris is maksimaluri shesasazllobobis panjara rats mas sheule ertis mkhriv gamoiqenos samkhadro zarmatebis migts'evis ukrainashi kholo meores mkhriv ratk'omda geopolitikuri twalsazrisit პოლიტიკური წარმადებისთვის ევროპაში, იმიტომ არჩევნებია ევროპაში, ბერ ქვეყანაში არის, მათ შორის ევროპარლამენტში არის არჩევნები და უკვე გარანტირებულად შეგვიძლია ვთქვა, რომ ევროსკეპტიკოსები დიდი რაოდენობით მოვლენ ევროპარლამენტში, აქ საუბარია მარილე პენზეზე, აქ საუბარია გერმანულა AFD-ზე და ამ შემდეგ დას გაცليბეთ ზრდის პროპუტინისტური ფრაქციის რაოდენობას ევროპაში და პუნეპრივია ჩვენ ვიცით რომ საკმო რეალურია იმ შანსები რომ ტრამპი გახდეს პრეზიდენტი და ტრამპს არც არაფერი არ დაუმალია თუ რას გააკეთებს ის უკრაინასთან მიმართებაში ზოგადად გლობალური მასშტაბით რას უპირებს ის აღმოსავლეთ ევროპას მან ღიად განაცხადა თურუსეთმა ხო გახსოთ რო ერთმა მე ქვეყანამ მკითხაო, რო თუ რუსეთის ჩვენზე განახორციელებს შეტევას, რას მოიმოქმედებდეთო და ახლა აღარ დავიწყებ იქ ნატოს მშპ-ს პროცენტებზე საუბარს, მაგრამ კიდევ ვიტყვი ტრამპს თქვა რომ მე ვეთყოდი რუსეთს რომ რაც კიდე ის გაუკეთ თან ქვეყანასო. ანუ ჩვენ გვყავს ძალიან სერიოზული გამოწვევა 2024 წლის განსაკუთრებით ბოლოს, იმიტომ რომ იმ შემთხვევაშიც კი მ განხდება ტრამპი პრეზიდენტი თუ არ გახდება ის პრეზიდენტი საკმაოდ დიდი ალბათობა პოლიტიკური არეულობის ამერიკაში რომ იმიტომ რომ ძალიან დიდი არის პოლარიზაცია ამერიკაში და უკვე ახლა გაესმის ხმები განსაკუთრებით რესპუბლიკელთა მხრიდან და ტრამპის ბანაკიდან რომ რაც არ უნდა დადგეს შედეგები იმ შემთხვევაში თუ ტრამპი არ იქნება წარჩული ისინი არ აღიარებენ ამ შედეგებს რაც საკმაოდ საფრთხე განხდება არის ნუ ბევრი ანალიტიკოსი ამბობს რომ შეიძლება რაღაც სამოქალო ხო დაპირისპირების რაღაც სიტუაცია შეიქმნას კიდევაც ამერიკაში ბუნებრივია ეს პუტინისთვის სრულიად მისაღები ეს იქნება მისთვის ფანტასტიკური შედეგი იმიტომ, э-э, ზუსტად ესეთი gaurkveulobis და areulobis პერიოდი ამერიკაში გარანტიაა, სიქნობა რომ ხალხს დიდ განმავლობაში ამერიკა იქნება უმოქმედო და უუნარო, რომ რაიმე გადაწყვეტილება მიიღოს. ტრამპი რომც გახდეს პრეზიდენტი, გარკულად ის დემოკრატიული და უფსარტხობის ინსტიტუტები მოახერხებენ მის მეტნაკლებად ჩართვეებში მოქცევას, ჯერ არ ვიცით, მაგრამ ასეთი არის მოლოდინი, რაც ნიშნავს, რომ გარკვეული სახით მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ნაკლებად ეფექტური თუ მეტად ეფექტური, მაგრამ თუ ქაოსი იქნება ამერიკაში, ეს ნიშნავს, რომ საერთოთარანაირი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, რაც არის პროგრამა მაქსიმუმი პუტინისტის და სწორედ ამას ელოდება ის და ამაზე აქვს მას გათვლილი გაკეთებული.